Ungrecii Sakartvelos delegaciis viziti gârzeldeba Sakartvelos premieri sitwit gamovida conservatorii politicuri mokmedebis qovelzlur konferentsiaze, romelsats Budapeshti ukve meored maspinzlobs. Irakli Gharibashvili isaobra msoplios cinaši arsebul gamoწვეებზე, mat shoris rusul agresiaze, rogorc sortes 8 წლის აგვისტოს ომის კონტექსტში, ისე უკრაინაში ამჟამად მიმდინარე ომზე. Მისი თქმით, მთავარი არის მშვიდობა, რისთვისაც კონსოლიდაცია უნდა მოხდეს. Პრემიერმა სიტყვით გამოსვლისას ყურადღება გაამახვილა ტრადიციების ერთგულებასა და ქრისტიანულ ფასეულობებზე, ასევე ისაუბრა საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესზე და ამ გზაზე მიღწეულ პროგრესზე. კონფერენციაზე დელეგატებს სიტყვით მიმართა უნგრეთის პრემიერმაც. გიორგი კობერიძე აშუქებს ვიზიტს და დეტალებით ახლა ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. გიორგი, გისმენთ. Gzeldeba conservativului politicuri samokmedo saertshorso konferentsia da gzeldeba sitqvit gamoslebi. Tsodakhnis tsin sitqvit gamovida konferentsiaze motsauli Sakartvelos premier-ministri, romelmats randomime sakitkhon dakavshirebit gaamakhvila quratqeba. Mat choris esekheboda globalur gamotsoebs da asev Sakartvelos tsinashe arsebul gamotsoebs, eurointegratsias da traditsionul ghirebulebs da khristianul faseulobs. Rats shekheba globalur gamotsoebs, rusetis mier samkhedro agresiis daqeba ukrainashe, soret am temasan dakavshirebit isa Brata Turam Helari se gamoțoebim telim soplios maștabit, a se vise cartelul Sinașar Sebuli gamoțoebim, a ceris ocupire buli regiune bida, premier Magnus Sharom, Helisuklebis politicari sam și dobu, da stori tam sam și dobu politicita apireps am gamoțoebim Sinașar Zolas. Rusetis Ucrainași șeceram satave de autohangzle, om slovlis, da sa struli carcians de romelic, coala zgueheba. Presa srogorț meorim sopliom izdros, coala cvenganism, telicat sobriobis, miza inda amoțana, șuidobis uzdunul opa. Unda gavat snobiore trom, șuidobas alternativa ara. Gulce matki vrop tra Ucraina, suprometi unda vișromot, sam șuidobo mola parakebebis, hangzle vida stabilurim, șuidobis pirobebis șesaknelat. Cvenici trom, cvengada vitanet mzime omi rusetan, orieta srvațli sa guistoși. Cven makwe alamam omși, didi adamianurim sverbliga igo. Cven teritoriobis 20% kulav ocupi. Ocupirebulia Rusetis mier. Kartvelebma kargat vitsit mshvidobis pasi. Kartvelebi mtsire, magram zlieri tavisuflebis moqvare eria. Rodesat saciroa chven tavdadebit vibrzvit tavisuflebis sakutari ojekhebisa da samshoblos dasatsavat. Eurocaușirșii integrația, care de vertim tavari sa kit hihoda, premier, care de vertim halagri și norm, sa cartul sa gareu politicis, prioritate iar istorie, eurocaușirșii integrația, da, istorie, da, mi-ar tule vitare, erti reforma, da, sa cam dublu, sule bagana, horcela, cartumom, harem, rogorces, aribașuma, sitkuit, gamosulis, dros, agnișne, da, istorie, da, reformă, tanda caușire, vita, instituție, tanda caușire, vitare, erti obiecturi, șempasebelebis, șempasebele, organizație, bis, da, spune, biar se vop. Rați pozitivuri aris. Premierma agnișea rom Sakartvelos aks pozitivuri molodini rom Europa Sakartvelos tvis kandidati statusis miniče baze dadebit gadaçkotilebas miegebs. Sakartvelos soret tavisuflebis ideali amozdrobebs saukuneta ganmavlobashi Europis erta ojakhis srulpasovnat tsevrat gaxtomisken srapisas. Im Europis romelits soret khristianul faseulobebs epuzneba. Chveni khelisuflebis mier gatarebuli mashtaburi reformebis shedegat dges isi akhlos vart am mizantan, rogorc arasdros. Chven udidesi zalis khmeva gavtsiet kanonis uzenaisobisa da demokratiis, ekonomikuri tsinsluisa da sotsialuri samartlianobis uzrunvel saqopat. Sakhamtsipo institutebis mshenebloba da sazogadoebrivi institutebis gazdierebas სამართლიანად იმსახურებს მიუკერძოებელი და ობიექტური შემფასებლის აღიარებას მთელს მსოფლიოში. Ამაზე მეტყველებს ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების კვლევები. ჩვენი ხელისუფლების შრომის მონაპოვარია ვიზა ლიბერალიზაცია, ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმება და თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება. დღეს უკვე ევროკავშირის მიერ საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივის მინიჭება. დღეს ჩვენ ევროპისგანველით შორს მჭვრეტელ და სამართლიან გადაწყვეტილებას ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. ეს ჩვენი ხელისუფლებისა და ხალხის ერთიანი ძალის ხმების დამსახურებით აღიარება იქნება. Კიდევ ერთხელ მინდა განვაცხადო, საქართველოს ადგილი ევროპაშია. საქართველო იმსახურებს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს. Sitkut gamosulis didi natsili premierma Daoudmo saubars traditsiul ghirebulebebze, khristianul faseulobebze da aseve ojakhze saubars, es soret es sakitkhebi aris tsels konferentsiis mtavari temebi. Irakli Gharibashvilma Sakartvelos istoriastan dakavshirebitats isaubra, tu randomnats itsavs Sakartvelo am traditsiul ghirebulebebs, aseve isaubra religiour umtsiresobebtan dakavshirebit, seksualur umtsiresobebtan dakavshirebit, aseve Gharibashvilma aghnisha rom traditsiuli ghirebulebebis datsva არ ნიშნავს რომ ქვეყანამ განახლებაზე უარი უნდა თქვას.
ჩვენი საზოგადოების უმრავლესობა ტრადიციულ, კონსერვატიულ ოჯახურ ღირებულებებს იზიარებს. ეს ფასეულობები მხოლოდ წარსულის მემკვიდრეობა არ არის. იგი ცოცხალი დღევანდელობაა. გარემო, რომელშიც ჩვენ გავიზარდეთ და გვსურს, ჩვენი შვილები აღზარდოთ. მეოთხი შვილის მამა გახლავართ და ქართველი მშობლების უდიდეს უმრავლესობასთან ერთად სურს ჩვენი მომავალი თაობები ქრისტიანობაზე დაფუძნებულ უნიკალურ ღირებულებებზე აღიზარდნენ. ისე, როგორც ჩვენ აღგზარდეს ჩვენმა მშობლებმა. ამიტომ ჩვენ დავიცავთ ყველას უფლებებს. მაგრამ როგორც არ დაუშვებთ უმცირესობის წარმომადგენლებზე ძალადობას, ისევე არ დაუშვებთ უმცირესობის ძალადობას უმრავლესობაზე. ხარს არ დაუჭერთ უმცირესობის მცდელობას, აგრესიული პროპაგანდით შეცვალოს ფასეულობები, რაც ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობას ღმერთის მიერ დადგენილად მიაჩნია, რომელსაც ქართველების იდენტობა, თვითმყოფადობა, მთელი ჩვენი ისტორია ეფუძნება. ისტორიულ ძველ თბილისში ერთმანეთის გვერდი გვერდ არის მართლმადიდებლური ტაძარი, სომხური ეკლესია, კათოლიკური ეკლესია, მეჩეთი და სინაგოგა, რაც ჩვენი ქვეყნის ისტორიულ ტოლერანტობაზე მიანიშნებს. აღსანიშნავია, რომ საქართველოში, სადაც ებრაელები ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე ცხოვრობდნენ, არასდროს ყოფილა მათი დევნა. ტოლერანტობა ჩვენი უნიკალური ტრადიციაა და საფრთხეს წარმოადგენს არა მხოლოდ რელიგია, უმცირესობა ან განსხვავებული აზრი, არამედ ის, ვინც რწმენისა და ფასეულობების გარეშე ცინიზმით შეიარაღებული, ხშირად სწორედ რელიგიის, დემოკრატიის, თავისუფლების სახელით სინამდვილეში თავისუფლებასა და სიმართლეს უპირისპირდება. საქართველოს მთელი ისტორია სწორედ ამ ფასეულობებს ეფუძნება. ვხედავთ ადამიანებს, რომლებიც არნახულად დასაფასებლები არიან. თითოეული აქ მყოფი ხართ ძვირფასი, რომელთაგან ჩვენ ნამდვილად უნდა ვისწავლოთ, თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ ამჟამად ჩრდილში მყოფებმა. აქ არის პრემიერ-მინისტრი საქართველოდან. ჩვენ შეგვიძლია ბევრი რამ ვისწავლოთ მისგან. როგორ უნდა მოახერხოს პატარა ქვეყანამ რუსეთის ჩრდილში ცხოვრება, ისე რომ შეინარჩუნოს საკუთარი ქვეყნის ღირებულებები. მისი ცოდნა ნამდვილად დასაფასებელია ამ მხრივ. გისურვებთ წარმატებებს. სწორედ ასეთი ადამიანებისაგან, როგორიც საქართველოს წარმომადგენელია, მათგან უნდა ვისწავლოთ და ცოდნა გავიზიაროთ. საერთაშორისო კონფერენციაში მონაწილეობის გარდა ბუდაპეშტში ვიზიტისას ქართული დელეგაციის წევრებს დაგეგმილი აქვთ, რომ მაღალი რანგის შეხვედრები გამართონ, მათ შორის უნგრეთის პრემიერ-მინისტრთან არის დაგეგმილი შეხვედრა. რაც შეეხება კონფერენციას, კონსერვატიული პოლიტიკური საერთაშორისო კონფერენცია გრძელდება და სიტყვით გამომსვლელებს შორის იქნებიან კონგრესმენთა ნაწილი, ასევე ევროპული ქვეყნის სხვადასხვა ყოფილი ლიდერები და საერთაშორისო ორგანიზაციების ხელმძღვანელი პირები. გმადლობთ გიორგი, უნგრეთიდან გიორგი კოპერიძე საუბრობდა.